Sandro, თქვენი გან დავიწყებ, მიგაჩნიათ თუ არა რომ აი რა იყო მთავარი შეცდომა თქვენი აზრით გუშინდელი აქციის ორგანიზატორების მხრიდან ან შესაძლებელია შეცდომები იყო დაშვებული პოლიტიკოსების მხრიდან რომლებიც ამ აქციას მხარს უჭერდნენ. ხო, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მოესალმე მაყურებელს. Bunebrivia, saboul jamșii este tomat când a politicul se bisarista, politicul este tomat, am imitat o marșele, politicul lozunge, lozunge, mitingis, politicul se bisarista, și datoi. Nu, ragasne, ca și mașii, madame, ne bisarista, datoi, vreau să politicul se zahista, au istat, se ha, și se sculiesc politicul, motamașe, ho, ce ule brivi, magram, rațam da eu, magram, tehnicul, și asta mai e cu dașe boli mașini, roca, se aud gaua zrebeli, motohona e cu adgenelia, am avut tehnicul, taurul bisarist. Am istnat slad, unde copilul cu discuție, bi-o să prioli mitingi roșit, gasa gebi, iar tot zalian se rezolvi muhtia sa zuka doi bași, unde copilul cu debate, bi-o discuție, bi-o rașie, le bai jos, politicul e lozung, ristui sunt, da, asta ca dau harjo test muhti. Da, rogorul, da, gada, gada, traim, nici nu mai bine, roi integrație. Pentru că copilul cu discuția, debate, bi-o rogorul, mi-e ceamul ca lidebu, da, raime, erti, am din nimbe, motohona, romne zi, irlui, mere, politico se bia, se vește, gamo uitonde, da, politicul rata, asta, mă uit, da, bine, halt, gamo sulut, da, miting, zeta, tu, martla, ai, tu, politicos, gamo, ca osasia, ta, si, adamian, da, i tros, ragat, sa, si, tros, ai, bubarieru, ar, în proporție, ar, ce nebs, an, romne, ca să reformați, pocai, sa, ce nu, ca unde vom, da, nebis, miris, hora, da, iți, romis, asia, ta, si, adamian, sa, hai, la paracops, nu auzi, nebis, miris, ca să gaitans, sus, hoare, alu, baik, neva. Da, se politico se vor romesc, sunt negati, tu ne sa cum da, Ivan, am zis pas cu schepul, dar cu asta ce n-ai pus și arvar, tu agri, aha, s-ar rupa, arvar, tu n-aș vrea să te politica și tu ar rupa. Sandro, ariski de vai resursi rom, ai am acție, bișem, de dinamica și roșeu, că tot hora, te boda, oci, iunisi, dan, sam, iuli, sam, de oci, iunis, u precedent, o raudenu bis halfi gamu vida kuche, șem de gunahet, oci, da, oci, iulisis acția, iunisis acția, da, șem de sami iulisi, da, vizualul ăsta ce ჩანდა რომ acțiile მონაწილეების რიცხოვნობა სხვადასხვა მიზეზით წირდებოდა მაგრამ მაინც ძალიან მაღალი იყო საპროტესტო მუხტი და თან ხედავდით ადამიანებს და ნაცნობ მეგობრებში წყავს ისეთი ადამიანები მიდიოდნენ აქციაზე რომლებიც საერთოდ თავს არიდებდნენ ხოლმე პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობას არჩევნებზეც კი არ დადიან ან დარჩნენ გაწმილებულები დარჩნენ იმედგაცრუებულები ასეთ შთაბეჭდილება დარჩა ანზორსაც აი როგორ ფიქრობთ არ დარჩა კიდევ resursi, opoziția, ansamblul cu sector, suntem ideu ca mai uanus, halfi cu ce, tu chiar să-ți ceri, dar trebuie cu canași. Haideam, trebuie să facem o mesură cu europeană, să se eurointegrația, unde a dat am organizatorii mei, ce stau azi, sunt absolut limotron, anu, utres hals, mod dragat, ai. Tânăr de obiect, vii cu ceva, tarobașie. Arsă ușteni, răsici ceva. Pentru că interesul tău nu e culturist, ministru, poziție, răsici ceva. Am tornat din punct de romel, punct trispisare, sâciu. Ei, sarau, sarau ușteni. Dar ești că răgat zogat, răgat ai studiat, studiat gauge bori. Așa, dar bun nebri roșu, așa n-am adamian. Ne putem să strângă. Ho, unda, așa. Iar obiect, Europa astros gav, își tii, Europa cu astros gav, își tii, sasa martuan, își tii, zhorebis donean, așa și de. Ho, nu atroș adamian, ne vii. Unde așa ai tu gindarom, este protestul dașalu, asta unde mă uit. Gegma, simitoma, țara, se bă, dar am is gegma, raunda, ihos. Ho, gada de ce, haribașos. Da, momeci, ministrii poziției. Mizan, mimartulat, mohta, iam, s-a protestat, alhis, minavele, bada, șem de gucă, dașla. Este diversie, bicga. Ordrit adres, anam, es motoneco, gașgrebuli, ce înseamnă să gauiget. Da, ola, pe dat, mesajerul, magnat, cu amim, șem de, manam de natcuit. Vin irce, sam tarobas, ratom irce, rașicir debat, rogorak oblecte. Nu am gândit că mi-a dat smuli. Dar am gândit că mi-a dat mașina cu natura pasului. Ise mirec ar cu natura pasului. Dar șen tu adamiene, ai se arhar gulspeli adamiene, adamiene, raginda, șen zalopre baginda, tarobaginda, tu. Tormele puncte și așule baginda. Hatul este mic. Da, organizatorul este mic. Da, organizatorul este mic. Da, organizatorul este mic. Da, politicul partii este mic. Da, organizatorul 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 este mic. Da, organiz
მიუხედავად იმისა, რომ მე პირად საუბრებში არ მინახავს ოპოზიციონერ, რომელიც მართლა ეთანხმებოდა ამ მოთხოვნას. უბრალოდ შეიქმნა სიტუაცია, რომ აი ხალხი ხოვე და რამხელ ხალხი გამოვიდა, ეხლა ამ წინამდე ხო არ წავალთ, მერე დაგვაბულინგებენ, ამას გვეტყვიან, ეს გვეტყვიან, შეუერთდება. იქ იყო ასეთი განწყობები პოლიტიკურ პარტიებში, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ პროცესში. შედეგად ხომ არ მივიღეთ აი ის რაც მოვისმინეთ დღეს, მათ შორის კობახიძესგან, რომელმაც თქვა რომ რადგან მთავრობის ხდომა გაიმართა, ესე იგი აქციის ორგანიზატორებმა წააგეს. შემდეგ უკვე პარლამენტის თავმჯდომარემაც თქვა, რომ იქნება დეპოლარიზაცია, შეცვლით რიტორიკას, იქნება საკონსტიტუციო ცვლილებები. ანუ ხომ არ მივიღეთ აი ამ საპროტესტო მუხტის არასათანადოდ გამოყენებისა თუ მინავლების შედეგად ის რომ ანუ თქვენ მოიქცევით ცოტას დავთმო. ხო, ის ხო, ის რომ თუ კი აქამდე არსებობდა ძლიერი ბერკეტი ხალხის პროტესტი ზეწოლის სახით ხელისუფლებაზე, ეს რესურსიც გაიფლანგა. უბრალოდ მე მინდა რომ რაღაც გასაგები იყოს აზრი ლაპარაკო. ჩვენ გვაქვს 12 პუნქტი. ეს 12 პუნქტი არის განსხვავებული. მათ შორის არის ორი პუნქტი, რომელიც ყველაფერს ბლოკავს. იქ ორგანიზებულ კრიმინალთან ბრძოლა და გენდერული თანასწორობის საკითხები, ეს ტექნიკურად იმდან მარტივად შესასრულებელია, რომ ქართულიასთან ამას თავისუფლად შეასრულებს. მაგრამ ორი პუნქტი ყველაფერს ბლოკავს. ეს არის დეოლიგარქიზაცია და დეპოლარიზაცია, რომელიც, ნუ იმდენად განსხვავებული შეხედვებია, რომ ეს შეუძლებელია შეთავსებული იყოს. ესე იგი, რა არის იდეა? ეს 12 პუნქტი, რაც არ უნდა იყოს, უნდა შესასრულებელია პარლამენტს. ეხლა წარმოვიდგინეთ, ჩვენ ყავს უამრავი აღშფოთებული მოქალაქე და ჩვენ ამ ადამიანებს ვეუბნებით, რომ მოდით ეხლა ეს ჩვენი აღშფოთება გავაერთიანოთ და როგორც ერთიანი პოლიტიკური მოთხოვნა რა წავადგინოთ, ეხლა რა უნდა წარმოადგინოთ. რატომ ჩემთვის იყო მაგალითად ბუნებრივი ბარიერი და პროპორციული არჩევნები მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მე ჯერ ისეთ ამჯერარო ზოგადად ეს პუნქტები შესრულდება საბოლოოში, მაგრამ თუ რამის გამოგლეჯვა შეგვიძლია, რამე შეგვიძლია გავაკეთოთ? მათ შორის აი ეს ოპოზიციის ჩართულობი დღეს ხომ ნახეთ, საპარლამენტო ოპოზიციის ჯგუფი შეიკრიბა და მსჯელობდნენ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს მათი როლი. ეს ჯგუფი ვიკრიბებით, ასე ყოველ მეორე სამი მესამე დღეს ვიკრიბებით, ეს თავისთავად არის. არა, მათ შორის იყვნენ უკაცრავად, ეს სხვანაირი სხვა ვითარება იყო. მათ შორის იყვნენ ესეთი ადამიანები, ესეთი პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები, რომლებიც ჯერ კიდევ შინ აქციის დასრულებამდე ამ ხელის ამთავრობის გადადგომას მოითხოვდნენ და დღეს უკვე მზადარიან იმ სამუშაო ჯგუფებში იყვნენ ჩართული. აქციის ნაცვლად ხდებოდით ეს პარლამენტში ხშირად ხდება სხვა სხვა შეხვედრა. ხელანდელ შეხვედრას. ხო, ზუსტად იგი მეც იქ ვყავით დაიწყო და შოლებრივად ხდებით ასე ბევრჯერ. მაგრამ უყურეთ რა შეასაქმე, თუ რამის გამოგლეჯვა შეგვიძლია. ბუნებრივი ბარიერი პროპორციული არჩევნები ამ ორ პუნქტს პოლარიზაციის და დეოლიგარქიის ჩემი აზრით აგვარებს, მაგრამ თუ ვერ აგვარებს კონტრაში როცა ვადამდელი არჩევნები დაინიშნება და თუ ამას შეძლებს ოპოზიცია, მაშინ პრობლემა მოიხსნება, იმიტომ რომ მოიხსნება 30 მაჟორიტარის პრობლემა და რომელიც საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, არასამართლიან უპირატესობას ადგას ხოლმე გამარჯვებულ პარტიას. ეს ერთი ნაწილია, მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ რა ხდება. დაუშვათ, რომ ჩვენ ისეთი პროტესტი გვაქვს, რომ ქართულიერთება დავიყოლიათ ბოლომდე. ეხლა მითხარით, რა უფრო რეალისტურია? დავიყოლიოთ 12 კანონზე, ну 12 პუნქტი, 12 კანონი, პირობითად, ხო? თუ 12 კანონზე და კიდე ვიმსჯელოთ 19 მილიარდიან ბუჯეტს ვინ გაყოფს, კულტურის სამინისტროს ვინ მართავს, სკოლების რაღაც მართვას ვინ ზე იქნება და დანარჩენი ყველა სამინისტრო. ანუ უკეთ რა შეასაქმე, საქმე რომელიც გასაკეთებელი იყო, იყო პარლამენტის გაკეთება. თუ ისეთი მუხტი გვაქვს, რომ ქართულისმა დავიყოლიეთ, აგერ დავიყოლიეთ. თუ ისეთი მუხტი გვაქვს, რომ რევოლუციას ვაწყობთ, აგერ ვადამდელი არჩევნები და გავაკეთოთ. მაგრამ გამოდის, რომ ჩვენ ქართულისმა უნდა დავიყოლიოთ 12 პუნქტზე და კიდე თელ თავრობაზე, თელ აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. ეს იმდენად არარეალისტურია და კიდე არსის და იმდენად აფუჭებს თელ იდეას. შინა არასწორი შინა არსია, რომ ფოკუსი გადადის გეკუნება ვიღაცა, აი სერიოზულად ლაპარაკობდა ხალხი, რომ თავრობა უნდა გააკეთოს რეფორმა.